საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 1 თებერვლიდან რეგულარული ფრენების აღდგენასთან ერთად საქართველოს მოქალაქეებს არჩევანიスタვის უფლება ექნებათ. მათი აdwordნავსკალმარტებით მოქალაქეებს შეეძლებათ ქვეყანაში შემოვიდნენ. ნეგატიური ტესტის პასუხითan გავიდნენ 8 დღიან თვითიზოლაციაში. ამასთანავე დაშულება ექნებათ ჩმოსვლიდან მესამე დღეს საკუთარი ხარჯით გაიეკეთონ PCR ტესტი. საქართველოს მოქალაქებს კი შესაძს ნეგატიური PCR ტესტი არეკნებათ 12 დღიანი თვითიზოლაციის ნაცვლად 8 დღიანი თვითიზოლაცია. წესდებათ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა განმარტებები გააკეთა ქვეყანაში უცხო ქვეყნის ვიზიტორების შემოსвлаძეც. ნაძია თუნავას თქმით ვაქცინის ორჯერ ჩატარების დოკუმენტის საფუძველზე ყველა ქვეყნის მოქალაქე უპირობოდ შეძლებს ქვეყანაში შემოსვლას. 1 თებერვლიდან რეგულარული ფრემის აღდგენასთან ერთად საქართველოს მოქალაქეებს ხდება გარკვეული შეზღუდვა, კერძოდ, მათ ექნებათ არჩეવાની უფლება შემოვიდნენ ქვეყანაში ნეგატიური PCR ტესტით და ძველებულად 8 დღიან ფითიზოლაციაში გადაინაცლონ ან თვითიზოლაციის ნაცვლად მესამე დღეს საკუთარი ხარჯით კიდევ ერთი PCR ტესტი ჩაიტარონ და ამ შემთხვევაში თავისუფლები არიან თვითიზოლაციიდან. ხოლო იმ საქართველოს მოქალაქეებისთვის, ვისაც არ ექნება შემოსლისას ნეგატიური PCR ტესტი, 12 დღიანი თვითიზოლაციის ნაცვლად 8 დღიანი თვითიზოლაცია წესდება. ნებისმიერი ტიპის COVID ვაქცინის სრული კურსის ჩატარების, რაც ნიშნავს 2 სრულ დოზას, დამადასტურებელი დოკუმენტი საზღვარზე წარდგენით ყველა ქვეყნის მოქალაქეს შეიძლება უპირობოდ საქართველოს შესმოსვლა. რაც შეეხება არავაქცინირებული ვიზიტორებისთვის უცხოელი ქვეყნის უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. ქვეყანაში ექნება შესაძლებობა შემოვიდნენ მხოლოდ 72 საათში გაკეთებული PCR ტესტის ნეგატიური პასუხით, ხოლო და ქვეყანაში შესვლის შემდეგ მესამე დღეს სავალდებულო ჩაიტარონ PCR ტესტი. ჩვენ აქ თვითიზოლაციის, ასე ვთქვათ, ვალდებულებას ვაუქმებთ